გამარჯობა BMD-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. Საწვავზე ფასები იზრდება, როგორც წესი ბენზინის და დიზელის ადგილობრივ ბაზარზე გაძვირებას ორი მიზეზი აქვს: მსოფლიო ნავთობის ფასების ზრდა და ჩვენი ეროვნული ვალუტის გაუფასურება. Რა მოლოდინებია საწვავის ფასებთან მიმართებით? ვისულ პეტროლიუმ ჯორჯიას გენერალური დირექტორი ვასილ ხორავა გვირდება პირდაპირ ეთერში. ბატონო ვასილ, მოგესალმებით. Მოგესალმები ბექა, მივესალმები თქვენ ტელემაყურებელს, გილო სამცხეთის ხალხს. ასევე გილო. შეხება მოლოდინებთან დაკავშირება. Რა შეიძლება მოლოდინებთან დაკავშირებით? ბატონო ვასილ, მოლოდინებთან დაკავშირებით შემდეგ კითხავთ, მინდა ადგილობრივ ბაზარზე არსებული ვითარება მიმოვიხილოთ ჯერ ბოლო ორი თვის ჭრილში, როგორია ფასების დინამიკა ბოლო ორი თვის განმავლობაში? Ბოლო ორი თვის განმავლობაში ფასების დინამიკა არის მზარდი. ზრდის ტრენდი დაიწყო სექტემბრის მეორე ნახევრიდან, საკმაოდ გაიზარდა. ჩვენ როავიღოთ წლის ჭრილში, 2020 წლის სექტემბრის ოქტომბრის მაჩვენებელი იყო $400 და სამწუხაროდ დღეს გვაქვს $800 ერთ ტონაზე. თქვენ შეხედავთ, რამდენად მზარდი არის და რამდენად პლაცის ღირებულება, ხო? Plasis girebule, ok. Am și eu și ședare, pe ce-mi fac stabiluri cursuri, eu vorbesc când s-au obris de asta, și agnește, ori șemat geneli componente, ari sladi componente, în autobis, în autoproducte, bis, sațelul pasis, gamot plasi, și să am isat, am ori componente, dar drăzdrobit, zirita de trigeri, ari în autobis, ai tășuri, sunt pasi romiți, criticul at gazdeli, asta mi-a dat cu arom, ara mărtu în autoproducte, vesi și am hăvar, o desat gazdeli, ari în autoproducte, dar dacă și rebuli, ne bis mieri, scoa produs. Am și tot așa stare cu anarșiri, bunăbrivi gaze, trebuie să fie dat sopliu și turam de net, mzardi trendi aris, nato producte bista, energetic bis, am imartule, ba și șema din ele, resurse bis, pasivi, ram de net gazdilie. E baton, race că molodine, se schoada, schoa, კვლევითი ორგანიზაციები აღნიშნავენ, რომ ნავთობის ფასების ზრდა გლობალურად სტაგფლაციის რისკებს ზრდის სამომავლოდ. ანუ ამ შემთხვევაში გარკვეული გადაწყვეტილება უნდა მიიღოს თუ არა ნავთობის მსოფლიო მწარმოებლებმა. ანუ რა მოლოდინები არსებობს გლობალურ ბაზარზე, როგორც დღევანდელი მოცემულობა გვიჩვენებს, არის სტაბილური კურსი შედარებით, ვერ აბალანსებს ნავთობის მსოფლიო ფასების და შესაბამისად საქართველოსიც ფასები არის მზარდი. Tu ნახავთ იმ განცხადებებს, რომელიც დღესდღეობით კეთდება, პროგნოზები სამწუხაროდ მძიმეა, პროგნოზებში ფაქტურად ნავთობს უწინასწარმეტყველებენ კიდევ უფრო ზრდას და დღეს არსებული $82-83 ბარელიდან დაახლოებით $80-იან ნიშნულზე, თუმცა ჩვენ გვინახია მსგავსი პრაქტიკა, როდესაც პიკურ ნიშნულზე ასული კიდევ უფრო პესიმისტურია, თქვათ, მოლოდინები, მაგრამ მე უკან წამოსულა ფასი. Mai mult ცვიტოვებ, რომ ეს ეოდენ მნიშვნელოვანი კომპონენტი ნავთობის ფასი დაიწევს ქვემოთ, რაც შეეხება თქვენ გადაწყვეტილებას, რაც კითხვა დასვით გადაწყვეტილებებს, ალბათ გადაწყვეტილება უნდა იყოს ისევ და ისევ კოტების გაზრდა, ოპეკის მიერ და ნავთობის მოპოვების ზრდა, რომელიც გარკვეულწილად ამ ისტერიულ ზრდას დაარეგულირებს. გარდა ამის არის ბევრი სხვა ფაქტორი, რომელიც ესე ოდენ მნიშვნელოვანი არის ამ პროდუქტის ფასის ფორმულირებაში. Რა შეეხება ჩვენში და ბაზრის ფასებს, მინდა გითხრათ, რომ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ჩვენი კომპანია არსებული მარაგების ხარჯზე ჩვენმა მომხმარებელმა ვერ იგრძნო ის ფასების და რომელიც დაწყებულია სექტემბრის მეორე ნახევრიდან. Დღეს არსებული ნაშთებით ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ შევინარჩუნოთ ფაქტურად ზაფხულის ფასები და ამის გათვალისწინებით დღემდე ფაქტურად ჩვენ უზრუნველყავით, რომ სტაბილური ყოფილიყო ფასები. Როდემდე გეყოფათ ეს ნაშთები? ოქტომბრის პირველი. Ეს ნაშთები ჩვენ უკვე ჰელენიკ პეტროლიუმი, ჩვენი ძირითადი მომწოდებელი არის ეკოს პროდუქტების და გემი, რომელიც უკვე წინა კვირაში დაიცალა, უკვე მისი დასაწყობა მიდის და ალბათ უკვე მომავალი კვირიდან ჩვენ უნდა ველოდოთ შიდა ბაზარზე და ჩვენი კომპანიის გადმოსახედიდან მომავალი კვირისთვის უკვე ფასების ზრდას. Ანუ მომავალი კვირიდან შესაძლებელია, რომ კიდევ გადაიხედოს ზრდის მიმართულებით. ეს მხოლოდ თქვენ შემთხვევაში, თუ გაქვთ რამე ინფორმაცია, რომ სხვა მოთამაშეებმაც, ასე ვთქვათ, მათაც აქვთ ცხადია ნაშთები ყველა ნავთობის იმპორტიორს, ანუ ამის ხარჯზე ზოგმა გაზარდა, მაგრამ ზოგი ალბათ ინარჩუნებს დღესდღეობით.
Mi-am șut la show, sau ropșeni companii, dar nu s-a hedidan, zustat, ce nu ma companii, am canahla, inventari, pactuat ușua, o tai sa vrunavi sa sebi, pactuat muhta sa vrunavi producte, bi șef seba, uke, septembris, datul tău vidan ca ordinariu, uke, octombris, ati riscuri stuis, ta uke, amis asafa, bazar zău, uke, mohteba, uahluis, eticuris gama lubași, uahluis drepși. Bună brevia, este trendi arari ești companii, da, este cicli, pasi se zădisa, am șut cu așa, albă ta este așa, companii. Mădlo, ba, Vasil Horova, Visul Petrolium Georgias, generalul director, i-o ce niște mari, pe-am știu, pe mas, am de nimic. Ahalian Bau, ce înganul i-a hilat, investirea basa cartoloșii, dam car sucert economic organul i-are bas, Quernisas, Ganska de la compania Mastaris, investiție bista, business-ul i-a hilat, Daceris, Hanzonel Magageta, director Magageta, mi-sit mi-a amcuriu compania Mukui Daitsko, sa cartoloșii, șeho drebida, ucensku panestantan, am șon lobat, șeho senet compania Mastari, Gana Hlebadi Energie, stam, gradi urban, uligan i-are bis mimartulebit, globalul lideri compania, romelice, artașurisul bazar zia i-are bis, Gana Hlebadi Energie, proiecte, sau Jobesebs, inovațiebs, subta tehnologiebși. Dacă vrei pensia, uke sama samut, stă samet, ma adamien ma igo sa pensio sa agento statistici sta anahma, dacă vrei obiti sa pensio sistemi sa mukme de bishem dugom sistemi sul, sama samut, stă samet, imunat si legau ida pensia, zda ma ce se bam zida zogili pensia, ce ai rit, hatam trian obaș sa pensio sistema și chartulia miliona samut, stă ecuția ta semet, imokala ke, arse bulim dugomare obi sa pensio pondi sa actio obi, ertin feli samut, de ciudi metim ia 7 miliard dolar sa jarbers. Polo ortueși sa cartoși sa arsebu șemțe obis minugem tăr audenoba recordulat sa amuzda șuid dieta sora sa amuzda ecuși adamienit gaizer da acam de dros asem mokle perioci șemțe obis minugem tăr audenoba asem coetra da arastos gazrdi la uret sot stertic li sa gustos în gomare obit sa arsebu șemțe obis beneficier ta siași ecuși as odsta orieta scras odsta sami mokala ke igorat sem tlienat sa cartos mozahle obis Tecșmetim te-ai lichit de mii de procente. Iar sarse bășem te-au bismi îngreptar audiunul bizerdișe să pe parlamentul gazaun înțelit. Chiar marte băgând atât ministrul muat gdem tamila barcala iem gaget aromnista anahmadat. Sulele bebiorit tot stertit nis pirali ulisi de namo cum de bultat gen le basuca ușir de bam. Chiar zodă cam de socialul rachmare bas socialul dauțul logehepși. Schaure baușep să enișne bota tu că am ojehi zruli culasia ta se naglebiho. Coloret tot stertit nis pirali ulisi de nes culasia asociata sam de gaizer dar amat. Îmi ajunge biste șase bani, se dară slut slon ne biste da paru a cazar, dar omule biste socialul ride acmare biste min reptari gebșe al mașne. Batum și odstă eu simai să scuci azem de bare corpusi romlis națelit rua octombers, ce am oișat la plină temunt, așa cum de bare bașe să vam si gadați o teleba batumis sa crebul omul cu mii rodam, BMG, informație batumis meria și da udasture, sa cum ei sari rom specialist de bise dasconit ar să buli corpusi gama greba sa arecum de bare bașe să vam misat sa crebul os cu maze de montajist tu sa uțlebeli, pina se bisa cât se imșeles de montajist tu sim nahioari milioni lari. Gamui opa națelim, dinare celstă națelim, momovol celstă, Batumis Batumis Meria și Matiuet Snobit, Amitabze Sugdazar, Lebuli Orm, Sățamet, Iogeh, de Batumis Meria, Mat, Sats Horeblit, Zrunul Pops. Sacmis Cursi Amitabze Sugdazar, Lebuli Orm, Sats Horeblit, Zrunul Pops.